და ისევ ვილაპარაკოთ ამ ეკლესიაზე. აჰა. დანასაც აქ დავტოვებ, რომ შიგნით არ მინდა რომ დანა შევიტანო და მოდი შიგნით ვილაპარაკოთ. მე ერთ შეგვიშველე. მე გადავიდე. მოკლედ ეს ეკლესია ძალიან საინტერესოა რით? ჯერ ეგეთი რომ მეათე საუკუნეში აშენებული, ხა წარმოიდგინეთ 1000 წლის წინანდელია რა. გარდა რესტავრირებულია? რესტავრაცია კი ალბათ ხო, იმიტომ რომ როგორ გაუძლო ამდენ ქარტეხილს. ეხლა მინდა შიგნიდან დაგათვალიერებინოთ. მეც ფენერს ავანთებ. ხო და კიდე რა უნდა მეთქვა რა. ეკლესია ბევრჯერა ვარ ახ ნამყოფი, შეიძლება ერთი 10 ჯერ რა და სულ დაკეტილია, აი სულ. ტოტალურად აი ესეთი კლიტი ადევს, რკინის კარები აქვს. დაიმახსოვრე. ხო, არ ვიცი ეხლა ეს რამდენად გამართლებულია, ხო? ეკლესია დაკეტილი რო იყოს. ანუ არ არის მოქმედი ეკლესია. სამწუხაროდ ძალიან ბევრი მღვდლებია და სამწუხაროდ ძალიან აი ესეთი ეკლესიები არ არის მოქმედი. ხედავ შიგნიდან. ამიტომ ხალხი ამოდის აი ეგ ანთებს კედლებზე, როგორც ეტყობა, აი აქ. აქ ეხლა ეკლესიაში რომ მოხვალ და სანთელს შიგნით რო ვერ შეხვალ, ხო? აი აქ.